შაბათი დღე თბილისის ზღვის კლუბში საკმაოდ უცნაურად დაიწყო. გასაგრილებლად ასული დამსვენებლის ყურადღება უცებ ბანერითა და ფლაიერებით შეიარაღებულმა გოგონებმა მიიპყრეს. მიზეზი? ამისი გარკვევა თავიდან ყველას გაუჭირდა. არ ვიცი, ვეკითხებით, ჯერ არ პასუხობენ. სპორტული რაღაცა წრან გამიგე ყური მოვყარე. სპორტული სიხსნება მგონი იცი, სავარდისევ და რაც, არა? არა, პირველად მესმის. რა გეგონა, რა გეგონა? ავიაკომპანია მეგონა ლოგოდან გამომდინარე. თუმცა ეს პატარა გაუგებრობა სულ მალე დასრულდა. სპორტული ბრენდი ერკე საქართველოში ასე ორიგინალურად შემოიჭრა. ერკე სპორტმა რამდენიმე ორიგინალური აქცია ჩაატარა. თბილისის ზღვის კლუბში ფასდაკლების ბარათები დაარიგა და პოტენციურ მომხმარებელს ברენდის შესახებ ინფორმაციაც მიაწოდა. აქედან გამომდინარე, არ სპორტული და ესეც. რაღაცა 50%-იანი ფასდაკლებება ცოტა არ არის და მაქსიმალურად ვეცდები. კაი სპორტული სამოსი და ბოტესები შევიძინო. ერკე სპორტული ფეხსაცმლის, ტანსაცმლისა და აქსესუარების სერიას მოიცავს. საწყის ეტაპზე ის მასტერ სპორტის სამ მაღაზიაში შევა. ეს სიახლე სექტემბერში განხორციელდება. ბრენდი ერკე სპორტი გახლავთ მთლიანად ახალგაზრდა ბრენდი, იგი შეიქმნა 2000 წელს. წარმოდგენილი არის მსოფლიოს 30 ქვეყანაში და ფლობს 5500-ზე მეტ მაღაზიას. რაც შეეხება პროდუქციას, აქ შედის როგორც სპორტსმენებისთვის გათვალისწინებული სამოსი, ასევე casual სტილის ტანსაცმელები. ერკეს სამოსი მორგებულია ადამიანის ჯანსაღ ფიზიოლოგიაზე, განსაკუთრებული ყურადღება კი მასალის ხარისხს ექცევა. მოკლედ, ერკეს საშემოდგომო გეგმებში ჯერ ქართული სავაჭრო ბაზრის, შემდეგ კი ქართველი მომხმარებლის გულების დაპყრობა შედის.